Mauri de da piris pireba caspis sagrebuloși, schdoma romelzeț automobilebis ședzenis miznit bugeci, culilebis șetanis saget, scani hilavdine în opoziții, sada samokala cu activistebis protesti sponzemim din areobda. Schdomata darbași dați rebuli, mauri zgamuat glize poliția gamoidzahe, sa samartal damțulebe mașenobi dangazeves, opoziții armomat genlebi de jurnaliste, bida piris pirebises, medist armomat genlebi da șaldnen. Caspi s-a crebulos deputatem șori, sitcueri da pizic ori da pirispireva mohtam. Dața buloba imdrosta ait horat, opoziția mai surazi sulcre biscuit, otmoția ta slarat girebuli gipi ședzena ga protesta. Isini ambovne rom colosaluri tanhis girebule bis automobili schidua, isedat sunt sirebi ucedit da ușebelia. Agnișnulis gamuki martueli gundis armat geleba opoziția populiste bida, provocatore bi ucoda. Protest nișnat, Tuirat grebuli mancani șezena. Dați mohta în asta dacă și Da, da, este un nedascan, da, s-a închis, tu actramezi, șachit. Drisse srigit gatualisi nebulisa kitxebis gasa protestebla dres Kaspis tvitmartvelobis zarmadgelobit organoshi mividnen natsionaluri mozdraobis zarmadgelebi da samokhalako aktivistebi isini sxdomaze ar daushves da rogorc tavad amoben fizikuradats gauxsornen dashavden dapirispirebis epicentrshi mqopi jurnalistebi. Tu harot gauhti, rogorc deputati am zaladovis khorpli ikidan gamodinare rom stilobdi damirtsmundebi una sakrebulos tavjdomare da is adamianebi romlebits fizikurat zaladobden jurnalistebze vtkhodi ert martiv ragatsas rom საზოგადოება რომელიც დასწრება სურდა და მას სურდათ კითხვების დასმა და ასევე მედია რომელიც თითოეულ თქვენთაგანი აშუქებდით საჯაროობის პრინციპიდან გამომდინარე საკრებულოს ხდომას მეც გავხდი ამ ძალადობის მსხვერპლი პოლიციის ძალით გამოგიყვანეს როგორც თქვენ ჟურნალისტები და არ მოგეცათ საშუალება ისევე დეპუტატები გვათრიეს ასე ვთქვათ რომლებიც ვეწინააღმდეგებოდით იმას რომ არ დაირღვიათ კანონი და თქვენ მოგცემოდათ სრულფასოვანი მუშაობის საშუალება თუმცა თქვენც კარგად ნახეთ თუ როგორ ფიზიკურად და ძალადობრივად გაუსწორდნენ ასევე მუნიციპალიტეტის ამომრჩევლებს და ჟურნალისტებს რომლებიც სხდომის დარბაში მუშაობდით. Მე გიხდით ბოდიშს ამ ყველაფრის გამო როგორც ერთ-ერთი რიგითი დეპუტატი, რომ დღეს ყავს ხელისუფლება მოძალადე, რომელსაც ეშინია განსხვავებული აზრის მოსმენის, რაზეც არ აქვს პასუხები. ეთილ სინდისერად მოეპრონ ადგილობრივი ბიუჯეტს. Არა გვაქვს ჩვენ ის ფუფუნება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყავს ჩვენ მუნიციპალიტეტში მაღალი გამავლობის ჯიპები, აღარა გვაქვს ჩვენ იმის უფლება და არ გვაქვს იმის ფუფუნება რომ კიდე ვიყიდო დამატებით 100000 ლარი გამოყოთ მაღალი გამავლობის ავტომობილში. Კარგად გამოჩნდება ახლა რასაც მე ვხედავდი ასევე ალბათ კამერების დააფიქსირებდა როგორც ძალავდა როგორც საკრებულოს ხოც დეპუტატები ასევე პოლიციელებსაც იყენებდნენ აი ამ მარასში და პოლიციელების ხელით ხდებოდა აი ამ ძალადობის წახალისება ჟურნალისტები გადათელეს ფეხში და რა თქმა უნდა ამით გამოძიება უნდა დაინტერესდეს ხო მაგრამ სამართლიანი გამოძიება ახლა მხოლოდ კანონის ჩარჩოებში კი არ უნდა მოექცეს გამოძიება სამართლიან კანონში უნდა მოექცეს გამოძიება სამწუხარო ტენდენცია ის არის რომ ყველა ოპოზიციას უყურებენ როგორც მტერი რაიონის და ქვეყნის და რა ფიქრობ რომ ზუსტად ერთ-ერთი ამ ქვეყნის უბედურება არის ეგ და ის რიგითი პრობლემები რაც მინდოდა სხდომაზე დამესვა და დამეყენებინა აღარც მისმინეს დაიშალა საკრებულოს სხდომა და აღარც მათხოვეს ყური ასე თქვა რაც შეეხება დღევანდელ ფაქტს წუხვარ რიგითი კასპელი რაც დღეს კასპში ხდება ეს ყველაფერი მახსენებს იმ 2012 წელს ზუსტად იგივე ჟურნალისტები იყავით როცა არ უშვებდნენ ქართული ოცნების იმ წარმომადგენლებს რომლებიცაც დღეს უკვე დეპუტატობა გაიფორმეს. ფიზიკურად გაგვისწორდნენ ქალებსაც, მათ შორის მანდილოსნებს. კი, მაგრამ ჩვენ არ გვიშვებენ. Შენობიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს კასპის ყოფილი მერი მანუჩარ მერებაშვილი, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარეს შმაგი ბეგლარაშვილს დიპლომის გაყალბებაში ადანაშაულებს. შმაგი ბეგლარაშვილი კი აცხადებს, რომ მას დიპლომი აქვს, რომელიც თბილისის დამოუკიდებელი უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ მიიღო.
ადამიანები როგორ ჩანს პოლიციის ძალით ეცდებიან რომ მომდენოს ხდომებს ჩაატარონ ძალიან სამწუხაროა რომ რაც წლების განმავლობაში ამ ქალაქში არ ყოფილა რომ პოლიციის დახმარებით ყოფილიყო საკრებულოს ხდომა ან მერის შეხვედრა ადამიანებთან დღეს უკვე ამის პრობლემა უდგათ და მე დარწმუნებული ვარ რომ ხოლმეზე უფრო განსხვავებული იქნება კიდევ ეს პროტესტი და შესაბამისად უფრო მეტად კაცნა ბიჯებისა გადავლენ ისინი თქვენ ნახეთ როგორ მოექცნენ დღეს ეს ადამიანები ჟურნალისტებს და ეს ყველაფერი ხდება იმის ფონზე როდესაც მათ კითხვებზე პასუხები არ აქვთ ეს არის რომ კონკრეტულ პასუხისგებელი პირები იქცევიან სამარცხვინოდ იღებენ სამარცხვინო გადაწყვეტილებებს და შესაბამისად მათ არ აქვთ იმის უნარი რომ კითხვებზე პასუხი გასცენ. ციცურია ყველაფერი, ციცურია და მაგას ლაპარაკო. რა დაამთავრე? უკაცრო. რომელი უნივერსიტეტი გაქვს დამთავრებული? რომელი? თბილისის დამოუკიდებელი უნივერსიტეტი. აიძე, შედი, ჩემოკარგო. საიძე, შედი და ე შეგიძლია ელექტრონულად ეს. ადგილზე ვითარები შესასწავლად მივიდნენ სახალხო დამცველის წარმომადგენლები. მათი განცხადებით ისინი მომხდარ შეისწავლიან და მათი კომპეტენციის ფარგლებში რეაგირებას მოახდენენ. სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები ინციდენტთან დაკავშირებით შეხვდნენ ყველა მონაწილე პირს, მათ შორის ვესაუბრეთ საკრებულოს თავმჯდომარეს და კასპის მუნიციპალიტეტის მერს. ფაქტების შეჯერების შედეგად სახალხო დამცველის აპარატი მიიღებს გადაწყვეტილებას კანონის ფარგლებში მოახდინოს შემდგომი რეაგირება. როგორ განვითარდება მოვლენები დღეს მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ჯერ უცნობია. უნდა ითქვას, რომ კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ჟურნალისტების შეშვება აქამდეც პრობლემური იყო.